17 octombrie, omisa da taudatsvis tsvalebis veteranta dghia, zustad 10 tslis tsin sakartvelos parlamentma miigo kanoni veteranta sakhmtsipo samsakhulisa da am dghis datsesebis shesakheb. Statistikuri monatsemebit dghisatvis 70000-de pirs minichebuli aks veteranis statusi. Gurjanel gmirta memorialtan munitsipalitetis merma Gheorghe Machavarianma kidev ertkhel gaikhsena sakartvelos ertianobistvis mebrzolis jariskatsebi, romlemat tsitsotskhle shestsires qveqnis damoukidebobas. Merma veteranebs mkhneoba და ჯამთალობა უსურვა. ღონისძიებაში ვეტერანთა სახელმწიფო სამსახურის რეგიონული ხელმძღვანელი თამას კალატოზიშვილი მონაწილეობდა. დღევანდელ დღეს საქართველოში ვეტერანთა დღეთ აღინიშნება. Ყველა ვეტერანს ულოცავ დღევანდელ დღეს მადლობას უხდი მათ სამშობლოს წინაშე გაწეული ღვაწლისთვის, თავდადებისთვის, პატივი მივაგეთ მათ და ქეც ვიხსნით მათ წინაშე. ცოტა სევდანარევი დღესასწაული არის. გასაკვირველია ძალიან დიდი მადლიერი ვარ დღევანდელ მართველობის რომლებიც სათავეში უდგა ვეტერანთა საბჭოს. Ძალიან ბევრი სიახლეებია, ძალიან ბევრი სასიკეთო რამ გაკეთდა, მაგრამ იმასაც ვძნობთ ჩვენ, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენზე ზრუნავს ვეტერანთა კავშირი, ხალხის სიყვარულიც არის დასაკვირველია, დაფასებაც არის. Და ძალიან წინს ის, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელიც ჩვენს გვერდით იდგა დღევანდელ დღეს, ვერ მოესწრო და ვეტერანის სახელი ვერ ატარა. Უბრალოდ ის გმირულად დაეცა თავის სამშობლოს ერთიანობისთვის, დამოუკიდებლობისთვის, დიდება იმ გმირებს და ყველა იმ ადამიანს, ვინც იბრძოდა და დღესაც ცოცხალი არის. 10 წელია, რაც ეს დღე აღინიშნება ვეტერანის დღე, დაარსდა 2014 წელს, ამ წელს დაარსდა ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახური. Ყველა თაობის ვეტერანის დღე არის ეს ფაქტიურად. Ყველას მინდა მიულოცო, ყველა ვეტერანს ულოცავთ დღევანდელ დღეს. ნაბიჯ-ნაბიჯი, ნაწილ-ნაწილ, ეს ეტაპობრივად რაღაც-რაღაცები კეთდება ვეტერანებისთვის და იმედია, რომ უფრო გაგრძელდება ეს პროცესი. Ეს მივაგეთ პატივი ამ დაღუპილ ბიჭებს, სამხრები დავუმთავრებთ, გაუხსენებთ კიდევ